მილიონლარზე მეტი არის ინვესტირებული იმ ტექნიკაში და ტექნოლოგიებში, რომელიც დღეს აქ არის განთავსებული. შესაძლებლობა, მაგრამ ამავდროულად ეს არის შესაძლებლობა აღმოჩნდა წარმატებული და ძალიან მიხარია დღევანდელი დღე. ადამიანები, რომლებიც რეგიონის განვითარებაზე იზრუნებენ. ეს არის ადგილი, სადაც იდეა უნდა გადაიქცეს კონკრეტულ პროდუქტად. ეს არის ადგილი, სადაც ახალგაზრდებმა უნდა ისწავლონ თავიანთი იდეების კომერციალიზაცია. ეს არის ადგილი, სადაც მოხდება ცოდნის და ტექნოლოგიების გაზიარება. მილიონლარზე მეტი არის დახარჯული დღეს მხოლოდ ტექნიკაში. დანარჩენი მომსახურებები იქნება ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვაქვს თბილისში. ეს იქნება პროგრამირება, ეს იქნება სხვა ტექნოლოგიური პროცესების შესწავლა და რაც თავარია, თქვენ თვითონ ხედავთ, როგორ გამოცოცდა ეს ადგილი, რომელიც იყო ჩაკეტილი აქ წელიწადში ერთხელ, შეიძლება ორ წელიწადში ერთხელ შემოდიოდა ორი სამი კაცი, დღეს აქ სიცოცხლე ჩქებს და ეს სიცოცხლე ნამდვილად იქნება მიმართული იქითკენ, რომ სამეგრელო ზემოსვანეთი განვითარდეს, წინ წავიდეს და იმ ახალგაზრდობა, რომელიც ჩვენ უამრავი ვქვას ეს რესურსი, ის ადამიანები, რომლებსაც დღეს იმ ახალგაზრდას მოტივაცია აქვს და ისინი დასრულებული ვარო რეგიონს ვებერთელა სიკეთეს მოუტანოთ. დღეს ჩვენ ზუგდიდში გვაქვს ისეთი კომპლექსი განადგურების, რომელიც გარკვეულ მიმართულებებს აგაგოჩნია თბილისში. ეს არის შეგნებულად გაკეთებული, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით გამვითარდეს თანმიმდევრულად და პროპორციულად სხვადასხვა პერსპექტიული მიმართულებები და ჩვენ მივიღოთ საინტერესო პროექტები ზუგდიდიდან ამ ტექნოლოგიური პარკის მეშვეობით. Это не видно. Подошёл, значит.